Business Courier's Gasul Ertitlis and Archon Nebidan Archon Nebam de Periodis Economic Kurisha de Gabis Analysis Kanwak Zobt, Rashid's Economist Debim, Pata Sheshelze, the Vaja Berid the Dagwehmarebi and Tunsa Manam, the Misha Sessia Moklet, with Kusim Economic Parameters, Romlevsets, Principships Ari Marteba Saubari, Mishakis. Doubt of Tlianishi the product, it from Mr. Dats, a startup Iro, the Trogger was Exi Procentity Ogansas Rule, Holo Iroeli, Rvat Fis Ganmalubashi, Sashua Losadam, Holo, Ertim Teli, Exi Mietati Procenti, Omashinota. Tormeci, Hedatrum, Exida, Ertimiatedi, Homtelis Ganmolobashi. The list bolon, the official programs that Robert Pinas Ministry Ambos, O 3% Ircheba, Holo, am graphic is polo sweat, Mianishneps, Darchen, Ot Toshi, Ramdenundai, was economic reserve, or it is Ot Procent, any programs the Shasulas, Robert Hedat, Ramtel, Ramiat, the Procent Udaios. Am Darchen, Ot Twis Ganmolobashi, September, October, that's a real story. That's a very Sakmos Tulik never moved the asset quat. Adam is at least Mur Nahiwashi economic. Reactive შენელებაზე მიუთითებს ასევე დღგ-ის გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის კლებაც წინათლის შესაბამის თვეებთან მიმართებაში. Ვხედავთ რომ აპრილის შემდეგ ფაქტობრივად ყოველი თვე წინათელთან შედარებით დღგ-ის ანუ მსხვილ კომპანიათა მსხვილ კომპანიების ბრუნვები შემცირებულია თითოეულ თვესთან შედარებით. Აპრილი ეს ის იყო ის დრო იყო როდესაც ფინანსთა მისმა განაცხადა რომ შეოქცევადი აღმასვლა მისი აზრით დაიწყო და პროგნოზით. თუმცა მას შემდეგ კიდევ არაერთხელ მოვი მინეთ შეუქცევა დი აღმოსვლის შესახებ განცხადებებს თუმცა აპრილი იყო პირველად როდესაც ეს მოვისმინეთ და მაშინ ძალიან დიდი იმედები მყარდებოდა რომ წლის ბოლომდე 6%-იანი ზრდა იქნებოდა ეკლიანი ეკონომიკისა. Შემცირებული ასევე კერძო სექტორში დასაქმების მაჩვენებელიც წლის დასაწყისიდან 31000 სამუშაო ადგილით თუმცა პირველ კვარტალში როგორც ხედავთ უფრო ცუდი მდგომარეობა იყო და მეორე კვარტალში გამოსწორდა სამწუხაროდ არ გვაქვს უახლესი მონაცემები რომელიც ოდნავ მოგვიანებით დაითვლება. Ცხადია ეკონომიკური აქტივობის შენელება ლოგიკურად აისახება ბიუჯეტზეც და აგვისტოსთვის ოფიციალური მონაცემებით, ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით, ჯამში შემოსავლებს დაახლოებით 234 მილიონი ლარი აკლია წინა წელთან შედარებით, ანუ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით და გადასახადები დაახლოებით იგივეა ამოღებული, რაც შარშან აგვისტოს მდგომარეობით. ეს მაშინ, როდესაც წელს ვალდებულებები გაცილებით დიდია, ანუ 9 მილიარდი დაახლოებით სოციალურ პროგრამებზე მიდის და შესაბამისად მეტი თანხების მობილიზება ალბათ სასურველი იქნება. კეთილი, დიდი მადლობა მიშა, აი ასეთი ერთი წლის ძირითადი ეკონომიკური შედეგები და მათანილის ახლა როგორც დაგვიდით პაატა შეშელიძე და ვაჟა ბერიძე პოლიტიკური წყალგამყოფის ორივე მხრიდან ეცდებიან ბატონი პაატა ნეგატივზე გამახვილებს ყურადღებას ასე შევთანხმდით ბატონი ვაჟა კი პოზიტივზე აქვე დავძენ რომ იოლი არ იყო სახელმწიფო კურსის მხარდამჭერი ეკონომისტის მოძებნა და ბატონი ვაჟაც იმ არგუმენტით დავითანხმეთ რომ ის პრემიერის მრჩეველთა საბჭოს წევრიც იყო თავიდან და პირველი კითხვაც მას მიუმართა აი ჩვენ თუ ადევნებდით თვალყურს ჩვენ გადაცემას პირველ განყოფილებაში მოვისმინეთ პრემიერის განცხადება, რომელიც მან კავკასიის ეთერში გააკეთა, რომ მკვეთრი განცხადებები სიტყვები იხმარა, თქვა აი სულელური გადაწყვეტილებებს იღებენ ან კანონპროექტებს პარლამენტში და შემდეგ ხდება საჭირო ხდება მათი გამოსწორება და სიტუაციის თქვა სიტუაციიდან გამოსვლა მსოფლიო ბანკისა თუ სხვა საფინანსო ინსტიტუტების წინაშე. ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ესეთი შეუთანხმებლობა არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაც შემდეგ იწევს თქვა იგივე აი პარამეტრებს ომზეც საუბარია. Თუ კიდევ სხვა თქვა პოზიტიური მოსაზრებები გაქვთ თქვენ ამასთან დაკავშირებით? იქნება ეს კარგიც იყოს. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Მინდა მოგახსენოთ, რომ აქ გაჟღერებული მონაცემები რამდენადმე სქემატურია, უფრო პირობითად არის შერჩეული და ისინი თუ საფუძვლიანად ჩავხედავთ, არ იძლევა იმ დასკვნის გაკეთების საშუალებას, რომ ეკონომიკა რაღაც კოლაფსისკენ ან კრიზისისკენ მიექანება. უფრო მეტიც, მე თუ მკითხავთ წლევანდელი წელი ჩვენი ეკონომიკისთვის შეიძლება შეფასდეს როგორც რთული, მაგრამ დამაიმედებელი. იმდენად რამდენადაც ციფრები, თქვა იძლევა დამაიმედებელი, თქვა შეფასების საფუძველს თქვენ ამას ამბობთ. მე მიმაჩნია, რომ ეს ასეა. 9 წლიანი სულ სხვა ეკონომიკური პოლიტიკისა და სისტემის ნაცვლად გადავდივართ ახალ მიდგომებზე, ახალ ცივილიზებულ ევროპული ტიპის ეკონომიკაზე, აი ეს გადასვლა იღებს ტრანსფორმაციის სახეს, რომელიც საკმაოდ მტკივნეულად მიმდინარეობს და ეს ასეც იყო მოსალოდნელი და ნავარაუდევი. ამ ტრანსფორმაციის ნიშნები რა არის, თქვა და ჩაოლებრი ადამიანებისთვის როგორ ხედავთ ჩვენ მას? აი თუნდაც ავიღოთ ხელისუფლების
დამოკიდებულება და მიმართება ბიზნესთან. აქ წნეხი, რომელიც წინა ხელისუფლების დროს არსებობდა, როცა ძალოვანი უწყებები და სამართლებრივი სტრუქტურები აკონტროლებდნენ ბიზნესს, იცვლება თავისუფალი საბაზრო კონიუნქტურით. Და მიუხედავად იმისა, რომ შეპირებული თავისუფალი კონკურენტული გარემო, რაც იყო პრემიერ ივანიშვილის ერთ-ერთი მთავარი წინასაარჩევნო დაპირება, ჯერჯერობით სახეზე არ არის და არ განხორციელდა, მაინც ბიზნესმა ამოისუნთქა ის თავისუფლად გრძნობს უფრო თავს და ეს არსებითად სხვა სიტუაციაა ბიზნესისთვის. და იძლევა იმეც, როგორც თქვენ განაცხადეთ. რა თქმა უნდა, ეს კეთილი ბატონ პატასაც გითხოთ, აი ამ ციფრებზე თქვენ რას ფიქრობთ, ეს ციფრები თქვენ რას განახოთ, ფიქრობთ თუ არა რომ ისინი თქვათ ამორჩეულია და შეიძლება სხვა ციფრები არსებობდეს ან მოიპოვებოდეს იგივე საქსტატში, რომელიც თქვა თქვენ მოგცემთ საშუალებას რომ ასევე დაეთანხმოთ თქვა ბატონ ვაჟას და თქვა რომ სიტუაცია არის დამაიმედებელი. შეიძლება რაღაც ციფრები მოძებნილი იქნეს, მაგრამ რაც იყო წარმოუდგენელი ძალიან დასაფიქრებელია და მნიშვნელოვანია და ანგარიშ გასაწევი რაც თავარია. ეკონომიკური მდგომარეობა არ არის ახალბიელო და ამისი რამოდენიმე წინაპირობა არსებობს. მთავარი რაც შეიძლება ამაში შევკრიბოთ, ეს არის ეკონომიკური თავისუფლება, საბოლოო ჯამში უფრო ნაკლებია, ვიდრე იყო წინ. ნაკლებია თავისუფლება. პირველი, ამ დროის განმავლობაში გაიზარდა რამოდენიმე განსახადი, შემოვიდა ძალიან ბევრი რეგულირება და ბევრი სახელმწიფო და ბევრი ვალდებულება აიღო სახელმწიფომ განსაკუთრებით სოციალურ მიმართულებით. შესაბამისად, ამ ყველაფერმა შეუზღუდა ასპარეზზე კერძო სექტორს. Да, аки ყოლაბარაგი მაგალითად ისეთ შეღელვაზე თითქოს რომ სახელმწიფო ნაკრებად ერება ბიზნესში. სამწუხაროდ ეს ისე არ არის. ჯერ ერთი პირდაპირ ეწოლა მიდის ბიზნესზე, ძალიან ბევრი ბიზნესი არის შეჩერებული მხოლოდ იმის გამო რომ ხაც პოლიტიკურად ხელსაყრელი ახლა მათი შეჩერება, მიდის საკუთრების გადანაწილება ახლებურად და რაც თავარია დღეს ხდება კიდევ უფრო მეტი, ვიდრე მანამდე შეიძლება არ ხდებოდა. თუ წინამთავრობის პირობებში ძალიან ხშირი იყო შემთხვევაც თვითონ კომპანიის წილის გადაფორმება მიდიოდა ერთი მესაკუთრე მეორეზე, დღეს მიდის სხვა რამე, შეიძლება წილს არ აფორმებ, მაგრამ საქმეს იღებს სახელმწიფო თავის თავზე, ანუ ასპარეზი, რომელთაც ის კომპანია უნდა იყოს დაკავებული, დაკავებული, დღეს გადადის სახელმწიფოს პრიორიტეტად, მაგალითად იგივე სახელმძღვანელოების ბეჭდა, ვთქვათ, ყველაზე მარტივზე და უფრო რთულზე, როგორც განათლების სფეროში, მაგალითად მთელი რიგი ფაკულტეტები გადავიდა სახელმწიფო დაფინანსებას და ისეთ ამისად პოტენციალი როი კერძო სექტორში შევიდეს და რამე გააკეთოს ნაკლებია ჯანდაცვის სფეროში, სოციალური სფეროში ძალიან ბევრი საქმე გადავიდა სახელმწიფო სფეროში. და ეს არის ის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რა შევაჯამოთ ეს მონაკვეთი. ალბათ ყველაზე მთავარი ალბათ ის არის, რომ სახელმწიფომ დააგროვა ძალიან ბევრი ვალდებულებები ამ დროის განმავლობაში. ძალიან ბევრი, შესაბამისად, მათი გასტუმრება იქნება რთული და რთული, რაც დროგავა. თუმცა ეს არ არის მარტო ახალი ხელისუფლების, არა იმდენად ახალი ხელისუფლების მისამართი ნათქვამი, რამდენადაც თქვა 9 წლის განმავლობაში დაგროვილი და უფრო ადრეც თუ რა თქმა უნდა ეს ვალდებულებების საკითხი. ვალდებულებების დაგროვება წელს იყო განსაკუთრებულად ეს თქვა დადი, იმიტომ რომ ეს ვალდებულებები დაგროვდა ძალიან ბევრი ისეთ სფეროში, რომელშიც ანამდე არ იყო. მარტო პენსიები არ არის, მაგალითად იგივე წიგნების ბეჭდის საკითხი. იგივე აი ხახა მიღებული გადაწყვეტილება დეკრეტული შვებულების გაზრდის სახით და ასე შემდეგ. ანუ უკმეტია ვიდრე მანამდე იყო. კიდევ ერთი კითხვა ბატონ პატას დაუსვა ამ კითხვას. ჩვენ თუ გადავხედავთ თქვა საბანკო სფეროს, ანუ რომელიც ყველაზე კარგი ინდიკატორია ხოლმე იმისა თუ რა ხდება ეკონომიკაში, ნახავთ რომ საპროცენტო განაკვეთები დაბლა მოდის, რაც იყო ერთგვარი საარჩევნო დაპირებაც. მაგალითად დეპოზიტებზე 8-დან 6-მდეა ჩამოსული, მაგრამ ჩვენ ხედავთ სულაც პირიქით, რომ დეპოზიტები იზრდება, ანაბრებზე მოთხოვნა იზრდება, 16%-იანიც და არის საშუალო დეპოზიტებზე, მაშინ როცა სესხები გაცილებით ნელა, 7%-იანიც და არის და დაახლოებით ორჯერ ჩამორჩება სესხებს, ანუ მილიარდ 200 მილიონი ანაბრების მოცულობაა გაზრდილი და სესხების მხოლოდ დაახლოებით 700 მილიონი თუ არ მიშლება და აი რას ნიშნავს, რას მიუთითებს ეს, რა ტენდენციაზე მიუთითებს ზოგადად ეკონომიკურ გარემოში? ჩვენი ეკონომიკის პირობებში ყველაზე იდეალური და სწორი იქნება, როდესაც არის მაღალი განაკვეთები, იმიტომ რომ ჩვენ გვი დეფიციტი და ცხადია, როდესაც დეფიციტია, მისი განაწილება
ძირუნდა იყოს ამ უნდა შეყვეს იმას, ვინც ძირს გადაიხდის. თუმცა იმ ფინანსურ რესურსთა დეფიციტია, ან ანაბრების ზრდას ხედავთ, ანუ ფინანსური რესურსის დეფიციტი არსებობს და ჩვენ ხედავთ პირიქით, რომ ვთქვათ, ხდება არა ამისი ხარჯო, არამედ აკუმულირება რაღაცა ანაბრების დეპოზიტების სახით. საგმეც ის არის, რომ ადამიანს როდესაც აღარჩევანი გააკეთოს, ვთქვათ, დეპოზიტი თუ ბიზნესში ჩადოს უშუალოდ მიიღოს მონაწილეობა, ის არჩევს დეპოზიტს, იმიტომ რომ უფრო მეტ გარანტიას ხედავს აქ. თუმცა თვითონ დეპოზიტის განაკვეთი, როგორ თქვენ ბზანეთ, დაბლაა დაწეული. აქ მთავარი ის არის, რომ მოხდა ცვლილება საბანკო სისტემის რეგულირების საკითხში, დაიწია რეფინანსირების განაკვეთმა, რამაც ბანკებს შეუქმნა საშუალება, რომ ეროვნული ცენტრალური ბანკიდან მიიღონ დაბალ პროცენტად მოკლევადიანი სესხები, მაშინ როდესაც ამან დაუკარგა მათ мотиваცია იმუშაონ ღია ბაზარზე. და შემცირდა საკრედიტო განაკვეთებიც. შესაბამისად, ბატონ ვაჟასაც აზრის გაინტერესებს ამ თემაზე. საკრედიტო განაკვეთების შეცვლილება კიდევ სხვა მომენტის რეალის არის, იმიტომ რომ ამ პერიოდში ძალიან ბევრი საკრედიტო რესურსი შემოვიდა სხვა წყაროდან, იგივე ქარტო ფონდიდან და სხვა ფონდებიდან, რომელსაც იგივე ბაზარზე ვაჟასაც აზრის გვინდა მოვისმინოთ. თქვენ ბძანეთ, რომ აი დღეს ბიზნეს გარ მე უფრო თავისუფალი გახდა, წნეხი არ არის და ასე შემდეგ. რატომ ხედავთ, რომ აი ეს ბიზნეს აქტივობა არ არის შესაბამისი სიტუაციის? იმიტომ რომ мотиваცია, რომ ანაბარზე შეიტანოთ, ანხა შემცირდა მნიშვნელოვნად, ამის ორჯერ თუ მეჯერ არა და იმავდროულად სესხები გაიაფთ, რაც წესით უნდა გამოიწვიოს რაღაც ინტერპრენიორული აქტივობა, რასაც ჩვენ ვერ ხედავთ. აი რას უკავშირებთ თქვენ აი ამას იმ სიტუაციაში, როდესაც აი წნეხი ბიზნესზე როგორც ამბობთ აღარ არის, ხო? ეს ბუნებრივია თავისთავად ქმნის პრობლემას, იმდენად რამდენადაც ბანკებში არის ფული, ბევრი ფული და უმჯობესია ბუნებრივია დეპოზიტებზე ფულის განთავსებას ეს ფული ჩაიდოს ბიზნესში. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჯერჯერობით სათანადო პირობები ჩანს მომზადებული არ არის იმისთვის, რომ აი ეს ჭარბი ფული, რომელიც ამჯერად აკუმულირებული არის საბანკო სისტემაში, გამოვიდეს გარეთ და საქმეში იქნას ჩართული. საერთოდ საბანკო სისტემის მდგომარეობა არის სარკე ჩვენი ეკონომიკის მდგომარეობის და იქიდან გამომდინარე, რომ მთელი რიგი წლების განმავლობაში საბანკო სისტემის მაღალ მოგებას განსაზღვრავდა ეკონომიკის მახინჯის სისტემა, ეხლა გადასვლა ასეთ ბუნებრივ ურთიერთობებზე, როდესაც მოთხოვნა მიწოდება საფინანსო რესურსსა, იაპ საფინანსო რესურსსა და საქმიან აქტივობას შორის ბალანსი ჩამოყალიბდება, ჯერჯერობით ჩვენ არა გვაქვს და ეს არის მე ვფიქრობ მთავარი პრობლემა. ხომ რა ახავს ეს ასე ვთქვა მომხმარებლის ზოგადად ადამიანების დაბნეულობას, რაღაც მოლოდინს იმისა, რომ აი გაურკვეველი სიტუაცია არიციან რა იქნება, გარკვეული შებოჭილობას ხომ არ ხედავთ ჩვენ აი ამ ციფრებიდან გამომდინარე? ბუნებრივია ასეთი შებოჭილობა არსებობს, ასეთი გაუცხოება გარემო პირობების მიმართ სახეზეა, იმდენად რამდენადაც არის არამარტო საშინაო, არამედ საგარეო ფაქტორები ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჯერ კიდევ საერთაშორისო მასშტაბით რეცესია და კრიზისი არ არის დაძლეული და გარკვეული ეკონომიკური აქტივობაც შენელებულია. აქედან გამომდინარე ეს ბუნებრივია ზეგავლენას ახდენს საქართველოსში და სიტუაციაზე და იმ პირობებზე, როდესაც და რახან ახსენეთ საგარეო ურთიერთობები, მოდით შემოგთავაზებთ, თქვათ, რა მდგომარეობა გვაქვს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების თვალსაზრისით და შემდეგ ამ ციფრის გაანალიზებაც მოვაქტინოთ ერთად. აი იგივე შარშანდელთან შედარებით პირველ ორ კვარტალში ჯერჯერობით ეს მონაცემები აქვს საქსდაც დათვლილი, 4%-იანი კლება დაფიქსირებული, $458 მილიონი პირდაპირი ინვესტიცია იყო შემოსული, თუმცა ხედავთ, რომ შარშან წინ, ანუ 2011 წელში, ზუსტად იგივე ციფრი იყო პირველი ორი კვარტლის მონაცემებით. მაგრამ შარშანდელთან შედარებით კლება მაინც არის, ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი და თქვათ, რა სენტიმენტი მიდის დღეს უცხოელ ინვესტორამდე? ამის მიზეზი უწინეს ყოვლისა შეიძლება იყოს გარდამავალი პერიოდის სირთულეები, ტრანსფორმაცია იმ არსებული რეალური ეკონომიკის, რაც ჩვენ სახელზე ქონდა, ახალ სიტუაციაში, ახალ პირობებში და ახალ პრინციპებზე. ხო, მე მაინც და მაინც. ამხელა შეიძლება იყოს ეს გარდამავალი პერიოდი, თავიდან სახელდებოდა 3 თვე, 6 თვე, 9 თვე. არ სახელდებოდა 3 თვე, 6 თვე, საუბარი იყო პირველ წელზე, რომელიც იქნებოდა მძიმე, მეორე წელზე, რომელიც იქნებოდა შედარებით უკეთესი და ასე შემდეგ. თუმცა მე მაინც და მაინც დამაფიქრებელ და შემაშფოთებელ
მოუწოდებელ მონაცემებად არ მიმაჩნია ის რაზედაც აქ უკვე იყო ლაპარაკი 459 მილიონი ამერიკული დოლარის პირდაპირი ინვესტიციების განხორციელება 6 თვის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკაში რაც 4% ჩამორჩება წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს ჩემს აზრით მნიშვნელოვან და სერიოზულ ვარდნას და კლებას არ ნიშნავს მაგრამ საინვესტიციო შიმშილი რომელიც პრინციპში არსებობს ამ ქვეყანაში უნდა იქნას დაძლეული და თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ამ ერთი წლის განმავლობაში გადადგმულ ყველაზე მნიშვნელოვან და პოზიტიურ ნაბიჯებზე აქ მე უწინარეს ხოვლისა არ დავტოვებდი უყურადღებო თანაინვესტირების ფონდის დაფუძნებას იმდენად რამდენადაც თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია რომ დღეს ვისაუბროთ ერთი წლის განმავლობაში გაკეთებულ ყველაზე მნიშვნელოვანზე და გასაკეთებელ და დარჩენილ პრობლემებზე აქ თანაინვესტირების ფონდი მედიდად მეიმედება იმდენად რამდენადაც სავარაუდო ჰიპოთეტური 6 მილიარდი დოლარი აკუმულირება ხდება საქართველოს ეკონომიკაში ჩასაბერად. ეს საკვანძო მნიშვნელობის თუ კი მართლაც ესე განხორციელდება. მართლა განხორციელდება პლუს ამას სუვერენული ფონდის რეორგანიზაცია, რომელიც მიმდინარეობს და წლის ბოლოსამდე უნდა დამთავრდეს. მე ამ ფონდების თქვათ იმ ეკონომისტების რიგს მივაკუთვნებ თავს, რომლებსაც ეს ფონდები ეიმედებათ და რომლებსაც პრემიერ ივანიშვილის ხედვები ამ ფონდების ფუნქციასთან დაკავშირებით მიაჩნიათ სანდო და საერთოდ. თუმცა როგორც გავიგეთ, აი პატრკაცშვილების ოჯახი გასნაირად გამოეთიშა, თქვა თქვენს რომ ამ ფონდში დაადგენს. თუმცა მკაფიო განცხადება იმის თაობაზე, რომ ისინი არ მიიღებენ ამ ფონდში მონაწილეობას, ოჯახს არ გაუკეთებია. ოჯახმა თქვა რომ ის საქართველოს ეკონომიკაში ინვესტიციების ჩადების საკითხზე იფიქრებს თუ და იქ იყო გარკვეული სხვა თანამდებობები. ბატონ პატას აზრის მოვისმინოთ, თქვენ როგორ უყურებთ იმის პერსპექტივას და თქვათ აი პოტენციალს, რომ აი ეს თანამინისტრების ფონდი რეალურად შეცვლის კარდინალურად, ნუ პოტენციურად არის ამის საშუალება, ახან როგორც არის გამოცხადებული, მაგრამ თქვენი მოლოდინი როგორია პროგნოზი, რომ შეცვლის საინვესტიციო დღეს არსებულ სურათს და რატო? მე ვფიქრობ, რომ ვერაფერსაც ვერ შეცვლის ის, რაც არ შეიძლება რომ შედგეს. წარმოუდგენელი 6 მილიარდის მობილიზება ნაღდი ფულის სახით, მე არ ამგონია იმ ადამიანებს და იმ კომპანიებს, რომლებიც იყო დასახელებული ამ საშუალება აქვთ. გარდა ამისა, იქ არის 4 კომპანია, რომელიც უცხოეთის ქვეყნის წარმოადგენს, ყაზახეთს, აზერბაიჯანს, და კიდევ რამოდენიმეს ჩინეთს, ეს არის სახელმწიფო კომპანიები და ფონდები. არ ამგონია რომ ამ ქვეყნებმა უბრალოდ ამდენი რაოდენობით საქართველოს მოახდინა. ჰოლდინგები სახელმწიფოსთან არიან დაკავშირებული, იგივე რაკია ან დეპოზიტები. ხო, ისე და არაბეთი, დიახ, ეს 4 ქვეყანა 4 სახელმწიფო ფონდია ფაქტიურად და არ ამგონია რომ მათ ასეთი თანხა თავისუფალი თანხა საქართველოსში გამოიშვონ რაღაც მიზეზ გამო. აქ რაღაც სხვა არის, მე ბევრი კითხვა დავსვი ამასთან დაკავშირებით, ამ ფონდის შექმნასთან დაკავშირებით, ჯერჯერობით პასუხი მე არ მომსმენია. მე მეეჭვება დამფუძნებლების ვინაობა ამ ფულის წარმოშობა, მე მეეჭვება თქვა რა როგორ უნდა იმუშაოს მან ამ ფონდმა ექნება მას გადასახადის შეღავათები თუ იმუშაოს ისე როგორც იყო გაცხადებული შეფასების ფორმით როგორც ნებისმიერი თქვა მაღაზია მუშაობს ყოველგვარი შეღავათის და დამატებითი პრივილეგიების გარშე თუ რა ეს ყველაფერი ძალიან ბევრი კითხვის ნიშნის ქვეშ შეგროვული კითხვა ის თემებია და მე ვფიქრობ რომ უნდა ამას პასუხი გაეცეს. მე მგონი რომ ეს რომც განხორციელდეს წარმოუდგენელია რომ ასეთ ტიპის საქმიანობა იყოს ეფექტური და ეფექტიანი და რატომ? იმიტომ რომ წარმოვიდგინეთ თქვენ თუ ესეთ თანხები ასევოს მაშინ რა უშლის დღეს რომ მონაწილეობა მიიღონ ამ ორგანიზაციებში თუნდაც ცალცალკე. აი რა უშლის ხელს? თუ ის შეღავათიან გაცეს მე კითხვა მაქვს რატომ უნდა გაცეს შეღავათიანი ფორმატით? კი მაგრამ თუ შეგვიძლია 10-ად გაყიდო რაღაცა რატომ უნდა გაყიდო 6-ად რა ქვენ მოქმედი ხარ? Ну, უცუტა უცნაურია ასეთი ორგანიზაციებიდან ქონ მოქმედება ასეთი მასშტაბის, ხო? ჯერ ერთი, ну, как თქვა, მეორე საკითხია, თუ ესე დიდი რაოდენობით თანხა შემოვიდა, ესე იგი ის თავისთავად გააიაფებს აგრეთურ რესურსებს და შესაბამისად ეს არ იქნება მხოლოდ რაღაც მხოლოდ ერთი ფონდის დამსახურება. აი იქნება უბრალოდ სხვა სიტუაცია, მაგრამ მე უბრალოდ წარმოუდგენლად მიაჩნია ეს ყველაფერი. ძალიან დიდი ხარ. და რა თავარია ჩემი ადრეთ არც საჭირო ესეთი პიარის გაკეთება შეიძლება ისე ეს ხო კერძო კომპანია რა შეიძლება სახელმწიფო შეიძლება ყველაფერს თავი დავანებოთ პრემიერ-მინისტრი სანამ პრემიერ-მინისტრია ფინანსურ გადაწყვეტილებას ინვესტიციებზე ვერ მიიღებს და ამიტომ ეს ფონდი თუ შეიქმნება შეიქმნება მერე რაც დღევანდელი პრემიერ-მინისტრი გადადგება და რაღაც სხვა საქმიანობას დამოიწყებს ამიტომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია ჯობია რომ ჯობია რომ დამაჩორის თანაინვესტირების ფონდის ხრიდან იყოს თქვა მეტი ინფორმაცია მოდიოდეს აქტიურობას უცნაურია საერთოდ გავგებარია ხოლმე როდესაც ამ თემაზე ლაპარაკობთ მაგრამ რაც თავარია სახელმწიფო ხრიდან ახლა ლაპარაკობთ რა ინსტიტუტურად რა შეიცვალა ამაზე უნდა ვისაუბროთ აი ეს ფონდი რო შეიქმნეს ამისთვის რა შეიცვალა აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ესეთი ფონდი რო შეიქმნეს ამისთვის რა შეიცვალა გადასაღადის თვალსაზრისით რეგისტრაციის თვალსაზრისით რეგულირების თვალსაზრისით თუ რა
ყველაფერი დამძიმდა სინამდვილეში. ძალიან საინტერესო საუბარია, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურავთ. Მე აუცილებლად ვიტოვებ უფლებას, რომ კიდევ მოგიწვიოთ და თქვენ ალბათ იმედია მოგზანდებით, რომ ამ თემაზე თუ სხვა თემებზე გავაგრძელოთ თქვა დებატები. ამიტომ ორივე მხარეს თქვა პოზიციების შეჯერება ყოველთვის უფრო საინტერესოა. დიდი მადლობა.